Бля. Гинда ვითამაშოთ უფასოდ. გადმოვიწეროთ თამაშები ტორენტიდან, გავსინჯოთ. მოგწონს თუ არა. ან უბრალოდ ვითამაშოთ უფასოდ. მაგრამ ამ დროს რა ხდება? Denuvo. ვინ არის ეს ხალხი? ან საერთოდ რა უნდა? მოდი გავერკვეთ ამ თემაში და დღეს გავაკეთებ ვიდეოს Denuvo-ს შესახებ და თამაშების შესახებ, რომლებიც Denuvo-ს დაცვის ქვეშ არის. Ესე იგი, დავიწყოთ თავიდან. FIFA 2015. თამაში, რომელიც გამოვიდა Denuvo-ს დაცვის ქვეშ. FIFA 2015 მიუხედავად იმისა, რომ გაჭირდა მისი გატეხვა, მაინც მალე გაიტეხა. და გატეხა 3DM-მა კომპანიამ, ერთ-ერთმა, რომელიც ჩვენ ზრუნავს და თამაშებს ტეხავს, ანუ უშვებს კრეკებს. Да, ჩვენ გვეძლება საშუალება, რომ ვითამაშოთ უფასოდ. ასევე Denuvo-ს დაცვის ქვეშ იყო თამაში Lord of the Fallen, რომელიც ნამდვილად საამაყოა ფილმა Denuvo-სთვის და მისი გატეხვა ვერ მოახერხეს დაახლოებით ერთი წელი. შემდეგ იყო ბევრი თამაშები. ეხლა გამოვაჩინოთ ცხრილი და განვიხილოთ ეს თამაშები. ესე იგი, დავიწყოთ FIFA 15 Lord of the Fallen. Dragon Age Inquisition-ი მალევე გატეხეს. Battlefield Hardline-ის მალევე გატეხეს, მაგრამ იყო შეცდომები. თამაში სადღაც 30%-საც კი ვერ გახვიდოდი მოთამაშე, რომ გაგდებდა და დაკრაკულ ვერსიებს ჰქონდათ ბევრს ეს პრობლემა, ალბათ ვისაც გამოგიწერიათ თამას შორის მეც ეს პრობლემა ხვდებოდა. Batman-ს მალევე გატეხეს, მაგრამ იყო სულ გაბაგული. Metal Gear-იც, Mad Max-იც, FIFA 16 ჯერჯერობით არ გაუტეხიათ. Battlefront-ი ონლაინ თამაშია და Just Cause 3. დავიწყოთ ახლა Just Cause 3-ზე ლაპარაკი. Just Cause 3 უკვე სადღაც 3 თვე არის, რაც გამოვიდა, შეიძლება მეტიც. ზუსტად ციფრებს არ დავუწყებ დევნას, მაგრამ ამ თამაშმა გამოიწვია დიდი აჟიოტაჟი და ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა წავიდა Just Cause 3-ის შემდეგ. არსებობს ესეთი ინფორმაცია, რომ თამაშები აღარ გაიტეხება, ანუ აღარ გამოვა კრაკები. რაზეც ინფორმაცია ბევრ საიტზე წერია და მთელი ამბები არის ამის შესახებ. ასევე ყველაზე დიდი აჟიოტაჟი და მითქმა-მოთქმა გამოიწვია 3DM-ის ერთ-ერთმა მთავარმა მოქმედამა პირმა, რომელიც განთქმული არის მეტ სახელით, ანუ ნიკნეიმით Beard Sister, რომელმაც დაწერა თავის ოფიციალურ ფორუმზე ესეთი ინფორმაცია. დაახლოებით მან თქვა: Just Cause 3-ის დაცვა ძალიან ძლიერი გამოდგა. ჩვენ ძალიან ბევრი ღამე გავათიეთ მის გასატეხად, მაგრამ ამაოდ ყოველ დღე სხვადასხვა დაცვა ხდებოდა. ერთ პერიოდი თითქმის ხელით ჩავიქნიეთ კიდევაც, რომ ეს ყველაფერი დაგვეტეხა, მაგრამ მე ისე ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ მაინც შევძლებ ამ თამაშის გატეხვას. მაგრამ ასევე მან დასძინა: თუ ესე გაგრძელდება, 2 წელიწადში ალბათ თამაშების გატეხვა აღარ იქნება და უფასო თამაშები აღარ გვექნება. აი, ზუსტად აი ამ სიტყვებმა გამოიწვია ძალიან დიდი მითქმა-მოთქმა და აჟიოტაჟი გეიმერებს შორის ფირმა Denuvo-ს შესახებ. ასევე თამაში Rise of the Tomb Raider,
რომელიც დღესდღეობით არ არის გატეხილი. ბევრს წვალობენ ისევ მის გატეხვაზე, მაგრამ ბევრი პრობლემა ექმნებათ. Ну თუ გამოიგონეს მართლა ისეთი დასვალის გატეხვაც არ შეიძლება. Ну მე პირადად ვერ გავიგე და ჩემი აზრი მაინც გამაჩნია, რასაც ბოლოს მოგითხრობთ. ასევე Far Cry Primal და კიდე თამაში Need for Speed ახალი 2016, ის თამაშიც მე პირადად ძალიან მინდა და მოდი ახლა პირადად ვისაუბროთ Denuvo-ზე. Ну თუ რა არის ესეთი ეს Denuvo, ვინ არიან და რა ხდება. Denuvo არის განვიხილავ და ვიტყვი კიდევ ერთხელ, ავსტრიული კომპანია, რომლის მთავარ საიზეს თუ შეიხედავთ, უდევთ ესეთი ინფორმაცია, რომ 272 დღის განმავლობაში მათ შეძლეს თამაში Lord of the Fallen რო დაეცვათ. ეს არის რეკორდი დღესდღეობით, ანუ Lord of the Fallen ვერ გატეხეს მთელი 272 დღის განმავლობაში. ასევე რაზეც უკვე ვისაუბრე, ინტერნეტში გავრცელდა ესეთი ჭორები, უფრო სწორედ და თვითონ ჭორები აღარ არის ეს, იმიტომ რომ თვითონ დადო Denuvo თავის ოფიციალურ ფორუმზე, რომ თამაშის გატეხვა ძალიან გაჭირდებოდა მომავალში და ეს ყველაფერი, ანუ 3D-ის ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი, ანუ ერთ-ერთი ადმინი არის აი ეს იაპონელი გოგონა, რომელიც ახლა გამოჩნდება. აი ეს რა შუაში არის? სხვა პაპკაში შევედი. აი მეძებნა. ბოდიშით აქ რა მინდო. ხო, აი ეს იაპონელი გოგონა, რომელიც ახლა გამოჩნდება ჩვენს ეკრანებზე. აი ეს არის განთქმული ბირთ სისტემით და მან დაწერა ეს ინფორმაცია, რომელიც გვეუბნება, რომ თამაშების გატეხვა ძალიან უჭირთ და ასე შემდეგ და ბლა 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 ბლა. მაგრამ ჩემი აზრი რაში გამომდინარეობს? ადრეს იყო ესეთი დაცვები, რომელზეც ბევრი მითქმა ვიდეოდა, ერთ-ერთი იყო Star Force-ი, რომელიც იცავდა თამაშებს და მასზეც იყო ბევრი მითქმა, რომ ვერ გატეხავენ, ეს არის სუპერ დაცვა თამაშების გატეხვის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც შეძლეს და Star Force-ის დაცული თამაშები გატყდა. ეხლა კიდე გამოვიდა Denuvo, რომელიც გვპირდება, რომ მოახერხებს ნამდვილ რევოლუციას. ასევე იყო ჩივილები Denuvo-ს წინააღმდეგ და სხვადასხვა ფილმებმა და ასევე გეიმერებმაც დაადანაშაულეს Denuvo იმაში, რომ აი ეს დაცვა, იგივე პრობლემები ჰქონდა სხვათაშორის Star Force-ს და კიდევ ერთ-ერთი რუსული კომპანიის შექმნილ დაცვას, რომელიც ძალიან ძლიერი იყო და რომელიც არის კიდევ ფუძემდებელი Denuvo-ს. ანუ თვითონ აი ამ რუსული კომპანიის შედეგად დაიწყო აი ამ ყველაფერის გამრავლება, ასე ვთქვათ, სრულყოფილებაში მოყვანა და ესეთი გაძლიერება. რუსული კომპანიის სახელი დიდად აღარ მახსოვს და არ გავიქეთე ინტერნეტში, რომ ეძებნა. დიდად თუ აღარ დავხარჯე, თქვენთვის ამას ვიციო, დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ Denuvo არის გაგრძელება ამ ყველაფრის. რაში გამოდინარეობს ახლა Denuvo-ს დაცვა? Denuvo თვითონ თამაში ქმნის კოდს, პროგრამულ კოდს დაცვისას, რომელიც ყოველ წუთში იცვლება. და ზუსტად თამაში უჩივოდნენ Denuvo-ს და იგივე Star Force, რომ ეს პროგრამები ძალიან ბევრ ჩაწერას, ანუ ოპერაციას ახორციელებენ ჩვენ მყარ დისკზე ერთ და იგივე წერტილში, რაც იწვევდა მყარი დისკის და SSD-ს გაფუჭებას. იყო ესეთი ამბები, მთელი გარჩევები უჩივოდნენ ამ ფირმებს, რომ თქვენი პროგრამები აფუჭებენ მყარ დისკს, აფუჭებენ SSD-ს და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც თავის დროზე Star Force-მა, ესევე Denuvo-მაც გამოაქვეყნა, რომ ეს ყველაფერი არ არის სიმართლე, მათი პროგრამა ამას არ შვება და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ანუ როგორი დაცვის სისტემა აქვს? ანუ დაცვა ყოველ თამაში ახლდება, ყველა თამაში არის სხვადასხვანაირი და ყოველთვის იცვლება დაცვითი მექანიზმი. ამიტომ, როდესაც უკვე აი ეს დამკრაკველი ფირმები, როგორც არის 3D, EMI და კიდევ ბევრი
ფირმებია თუ კომპანიები ცდილობენ მათ გატეხვას. დღეს თქვათ მივიდნენ უკვე იმ დასკვნით ფაზამდე, რომ უკვე თამაში უნდა გაიტეხოს, მაგრამ ხვალე უკვე სულ საერთოდ შეცვლილი ხდებათ ეს ყველაფერი. Ну, в любом случае, эти информация девс интернете, эсе лапараობენ და ამიტომ უჭირთ ძალიან თამაშების გატეხვა. ეხლა რაც ჩემ აზრს შეეხება. ეცე საერთო პერსონალური კომპიუტერი ისეთი პლატფორმა არის, როგორც ქვეყანაში პროსტიტუციას და მკვლელობას და აჩაღობას არაფერი არ ეშველება, ისე არ ეშველება პირატობას. ყოველთვის მოახერხებენ ისეთი კომპანიები, როგორიც არის 3D, M და ასე შემდეგ, სხვადასხვა Reloaded და კიდევ რა ვიცი CPU თუ CPU თუ Y თუ რაღაც ეგრე ქვიათ, ესეთი კომპანიები ამ დაცვების გატეხვას დღესდღეობით შეიძლება უჭირთ. არა აქვთ ხელში რა მე ინსტრუმენტი და მექანიზმი, რითიც ამის გატეხვა მოხდება, მაგრამ დღეს თუ არა ხვალ ამ ყველაფერს გატეხავენ. ჩემი აზრი ესეთია, რომ არ მგონია რომ მოხდეს მაგალითად ისეთი რამე, რომ PC-ზე ჩვენ ვეღარ შევძლოთ პირატული თამაშების გადმოწერა და პირატობა PC-ზე მოხდეს. მაგრამ არ დაუშვებ იმასაც, რომ ეს მოხდეს, იმიტომ რომ კიდევ და კიდევ უფრო მგონია ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ ეს თამაშები არ გატყდა, არის ერთგვარი გარიგება. შეიძლება ამ ფირმებმა მიაღწიეს გარკვეულ კონსენსუსს და რაღაც გარიგება ერთმანეთში აწარმოეს, გადაუხადეს ფული ერთმანეთს ან ასე შემდეგ და ამიტომ დენუვო დაცვა არ ტყდება. სხვათაშორის დენუვოს დაცვა საკმაოდ ძვირი ღირს იმისთვის, რომ დაყენდეს და რომელიმე თამაშმა ისარგებლოს დენუვოს დაცვით. მოკლედ ესეთი სიტუაცია არის. რა იქნება მომავალში ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩემი აზრი ესეთია. თუ მოინდომეს ჰაკერებმა, თან მიტომეტეს იაპონელმა ჰაკერებმა ყველაფერს გატეხავენ. ისინი არიან სასწაული ხალხი და მათ ყველაფერი შეუძლიათ. ამიტომ თუ მოინდომეს ყველაფერი გატყდება, მაგრამ დღესდღეობით ესეთი სიტუაცია არის. ძალიან ბევრი ანკრაკეთ თამაში არის ჩამოთვლი, რაც გამახსენდება, ეს არის Just Cause 3, ეს არის Need for Speed, Far Cry Primal, Tomb Raider-ი ახალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი თამაში არ გატყდა. არ და ჩვენ ყველას მოგეხსენება, რომ თამაში ჯერ გამოსულიც არისო წესიერად, ანუ და ერთი დღით ადრე, სანამ Steam-ზე და ანუ Origin-ზე გამოვიდა და თამაშები ტყდებოდა და დაკრეკილი ვერსიები იყო. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, ვინც არ იცის, თუ ონლაინში კიდათ თამაშობთ და ინტერნეტში, ეს არასდროს არ ყოფილა, ანუ დაკრეკილი თამაშები არის მხოლოდ single player-ი და ასე შემდეგ. მოკლედ დღესდღეობით გვაქვს ესეთი სიტუაცია. მაგრამ ჩვენ ბოლო აზრს გეტყვით იმას, რომ ეს ყველაფერი ჩემი აზრით მალე მორჩება და თამაშებს გატეხავენ. შეიძლება სხვანაირად წავიდეს და მართლა მოგვიწიოს თამაშების ყიდვა. ეს უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ოპტიმიზმს რო თავი დავანებოთ, მე ვიცი, დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თუ მოინდომეს თამაშებს გატეხავენ და თუ კი თამაშების გატეხვა აღარ მოხერხდა და ეს ყველაფერი შეჩერდა, ეს არის უკვე ბიზნესი. ეს ნიშნავს იმას, რომ გადაუხადეს ფული ისე ძლიერ კომპანიებს, როგორიცაა Denuvo და ასე შემდეგ. ეს შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე თვე, რამოდენიმე მაგალითად შეიძლება ერთი წელი, მაგრამ კაი, 3DM-ს გადაუხადეს, იქ Reloaded-ს გადაუხადეს, ვიღაცას გადაუხადეს, მაგრამ გამოჩნდებიან ახალი ჰაკერები, გამოჩნდებიან ახალი მოტივირებული ბიჭები, რომლებიც ამ ყველაფერს გატეხავენ. ასე რომ პირატობა არასდროს არ მორჩება. ჩემი აზრი ესეთია. ამით კი გემშვიდობებით დღეს, იმედია მოგეწონათ ეს ჩემი ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქით ყველაფერი, ამიწი არ დაჭერა და მომავალ ვიდეოებამდე, მომავალში ბევრ კარგ რამეს კიდევ გადავიღებ. გემშვიდობებით და კარგად იყავით. პარკა.